საღამომშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ის გზად აზრამდე მიგიყვანთ? ტარო გაიშლება რამდენიმე შეკითხვად, რამდენიმე პოზიციად და ამ პოზიციებზე დასმული იქნება ეს შეკითხვები. თქვენ ორნი ტაროს თვალით დანახული, მეორე გრძნობები, ფიქრების რახვები, მესამე როგორ ხედავს ტარო თქვენს გზას, მეოთხე საით მიგიყვანთ ეს გზა, საით წაგიყვანთ უბრალოდ. შეგახსენებთ თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. საუბრის თემა იქნება ასეთი: მიგიყვანთ ეს გზა ტაძრამდე? ნახოთ. პირველი, თქვენ ორნი ტაროს თვალით დანახული. თქვენ ორს როგორ ხედავთ ტარო? მეორე, თქვენი გრძნობები, თქვენ ორივეს გრძნობები, ფიქრების რახვები. მესამე, როგორ ხედავს ტარო თქვენს გზას? და მეოთხე, საით წაგიყვანთ ეს გზა? ანუ ისევ ძირითადი ჩვენი საუბრის თემა იქნება ბოლო შეკითხვა: მიგიყვანთ ეს გზა ტაძრამდე? ნახოთ. რამდენად არის პერსპექტივა, რომ ამ გზამ მიგიყვანოთ ტაძრამდე? პირველი, თქვენ ორნი ტაროს თვალით დანახული. ეს ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ეს ურთიერთობა არის გულის წყვეტის და დროებით შეჩერებულია. ეს ურთიერთობა დაფიქრების და ეს დაფიქრება არის სევდიანი დაფიქრება. ეს არის პირველი ვარიანტი. მეორე, გრძნობები, ფიქრების რახვები. აბავ ნახოთ თქვენს ურთიერთობაში რა ფიქრები, რა გრძნობები, რა ინტერესი და რა ზრახვებია. ემოციური გარღვევა, ნერვიულობა, ნერვიულობა და სხვა მხარეს ყურება რომელიღაცა პარტნიორის მხრიდან. მესამე, როგორ ხედავს ტარო თქვენს გზას? თქვენ ორივეს გზას როგორ ხედავს ტარო? თქვენ ორივეს გზას. გზა მართლაც არ ჩანს გზა ჩემო კარგო. ამ ეტაპზე აბა ვნახოთ კიდევ რას ცდილობთ ორივე, თუ არის მცდელობა ბა თქვენ და მისი მხრიდან. თქვენი მხრიდან არის მცდელობა, მისი მხრიდან არა. მისი მხრიდან არის რაღაცნაირად აგრესია. მეოთხე, საით წაგიყვანთ ეს გზა? საით წაგიყვანთ ეს გზა? ეს გზა თქვენ წაგიყვანთ ისეთ უპერსპექტივო ურთიერთობა არის. ამ ურთიერთობას პერსპექტივა არ აქვს. რაც არ უნდა ეცადოთ, რაც არ უნდა ეცადოთ, იცით, შეიძლება რაღაც პერიოდი მობრუნდეს ეს ადამიანი და თქვათ გეგონოთ, რომ აი დაიმორჩილეთ მაგალითად ეს სიტუაცია და ეს პიროვნებაც დაიბრუნეთ, მაგრამ არა, რაღაც ერდონეზე იქნება გაჩერებული და უპერსპექტივოა. მოკლედ და კონკრეტულად ამას არ აქვს ის გზა, რაზედაც ჩვენ საუბრობთ. მეორე ვარიანტი.
მეორე ვარიანტი, ჩაფიქრებული პიროვნება, მისი გარმა, არა, უკაცრავად, ეს გზად აზრამდე მიიღო, ან შემიშალოს და სხვა სათაური წავიკითხე. ეს გზად აზრამდე მიიღო, ან მეორე ვარიანტი. თქვენ ორნი ტაროს თვალი დანახულია, აბა ნახოთ. როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს? თქვენ ორს როგორ ხედავთ ტარო? თქვენ ხედავთ ფინანსურად ძლიერს და ცდილობთ რომ ეს ურთიერთობა ამინაირა თქვენი ინტერესებით წაიყვანოთ, მაგრამ არ გამოდის არაფერი, ვინაიდან კონფლიქტი არის ამ ურთიერთობაში, რაღაცა კონფლიქტი ჩაერთო, რომელიც აფუჭებს ამ ურთიერთობას. მეორე, გრძნობები, ფიქრები, ზრახვები, აბა ვნახოთ. თქვენ ორის გრძნობები, ფიქრები და ზრახვები, აბა როგორია ვნახოთ. თქვენ ორის ფიქრები და ზრახვები. ამ ადამიანს უნდა გასვლა თქვენი ურთიერთობიდან. რაღაცა მიზნები ქონდა, მაგრამ ამ მიზნებს ვერ მიაღწია ამ ურთიერთობაში. და ის გადის ამ ურთიერთობიდან იმედგაცრუებული, შეიძლება ითქვას. მესამე, როგორ ხედავს ტარო თქვენს გზას? აი ამ თქვენი წყვილის გზას როგორ ხედავს? თქვენ ორივეს გზას როგორ ხედავს, აბა? რა გზას ადგახართ? თქვენი მარტოობა ჩანს, თუმცა ფინანსური სიძლიერე ჩანს. ხო, მეოთხე, საით წაგიყვანთ ეს გზა? ტაძრამდე მიგიყვანთ? აბა ნახოთ. არა. არა, ჩემო კარგო, ეს არის მტკივნეული, ურთიერთობის მტკივნეული დასასრული. და სხვათაშორის ქალი ურევია. აი ამ დასასრულში მისი ხელით ხდება ამ ურთიერთობის გაფუჭება თქვენთან მიმართებაში. თუმცა მინდა გითხრა თუ ამ კაცის სურვილი არის რომ გაგრძელებულიყო თქვენთან ურთიერთობა. ეს იყო მეორე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. რომელი ვარიანტის რეზონირდება თქვენთან მიმართებაში? აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. ეს შემიძლია ლატარის პრინციპითაც გამეშალა, მაგრამ გოგოებმა მოითხოვეს, რომ აი ეს ვარიანტებით მეჩვენებინა და ვარიანტებით გამეშალა ტაროს კარტი, აი ესე საჯაროდ. მესამე ვარიანტი. საუბრობთ ეს გზა ტაძრამდე მიგიყვანთ? აბა ვნახოთ. თქვენ ორნი ტაროს თვალი დანახული. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ ტაროს. ტარო როგორ ხედავთ თქვენ ორს? აბა ვნახოთ. ტარო თქვენ ხედავთ, კარმული კარტია, ჩემო კარგებო, და რაღაც დასასრულია აქ და იცით როგორი? ისეთი დასასრულია, რომ აი ასე უნდა დამთავრებულიყო ეს ურთიერთობა თითქოს. აბა მეორე შეკითხვა, გრძნობები, ფიქრები, ზრახვები. ნახოთ აბა. გრძნობები, ფიქრები, ზრახვები. გრძნობები, ფიქრები, ზრახვები, იცით, იყო თქვენი გრძნობები, ფიქრები, ზრახვები, თითქოს რაღაცა პერიოდი, ქონდათ თქვენ ასეთი პერიოდი, როცა ფიქრობდით ერთად ყოფნაზე. მაგრამ ეხლა ეს ინტერესიც აღარ არის. როგორ ხედავს ტარო თქვენს გზას? როგორ ხედავს ტარო თქვენს გზას? თქვენ ორივეს გზას. როგორ ხედავს ტარო თქვენ ორივეს გზას? გაჩერებული ეს გრძნობა, ეს ურთიერთობა, რომელიღაც ის მხრიდან არის, აქვს ღალატს ადგილი, რაღაც გრძნობების გაყოფა ჩანს ამ ურთიერთობაში, უკვე მესამე პირი გამოჩნდა. და რაც შეეხება თქვენთან, უშუალოდ თქვენთან ურთიერთობა ძალიან უკვე თითქმის გაჩერებულია. საით მიგიყვანთ ეს გზა? აი ეს გზა თუ წაგიყვანთ თქვენ ტაძრამდე, აბა ვნახოთ ეს გზა
რამდენად პერსპექტივა თუ არის, მოდით აბა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ამ გზამ თქვენ აზრამდე მიიყვანოთ. გაჩერებული, გაჩერებული და გაჩერებული. მაგრამ იცით რა არის? სიძულვილი კი არ არის და აგრესია თქვენ შორის არა, უბრალოდ განელდა გრძნობები, მეტი არაფერი. განელდა და შესაბამისად გაჩერდა და მას აღარ უნდა ამ ურთიერთობის გაგრძელება. თუმცა თქვენი მცდელობა ჩანს აქ დაჟინებით, რომ ცდილობთ, რომ რამენაირად გააგრძელოთ ეს ურთიერთობა, მაგრამ მისი მხრიდან ეს არის გაჩერებული, იცით, რაღაცა დონეს მიაღწია და უკვე აღარ არის ინტერესში და უკვე აღარ არის მოხიბლული ამ ურთიერთობით. აი ესეთნაირად შემოკარგებო გავშალეთ სამი ვარიანტი ასეთ თემაზე. ეს გზა მიგიყვანთ ტაძრამდე? ესეთ ძალიან კარგი თემაა სხვათა შორის. მე მინდა, რომ აი ასეთ თემაზე, ასეთ საუბრო თემაზე პირდაპირი ჩართვა განვახორციელო ტაროს არხზე. და იმედია, რომ ძალიან დაგაინტერესებათ და აქტივობა იქნება საკმაოდ დიდი. ხო, ასე დამგვარად ჩემი აი ეს დღევანდელი საჯარო ტაროს საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე დალაიქეთ ვიდეო, ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ, რაც ორივესთვის არის აუცილებელი თქვენთვისაც და ტაროსთვისაც. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ხოფნა, წარმატება და ჯანმრთელობა, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.